Mihail Saakashvili ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესება დადასტურებულია. Სასამართლო პროცესზე პაციენტი კლინიკიდან არ გაუშვეს. Ბოლო მომენტამდე ვივამედთან პენიტენციური სამსახურის ავტომობილი იდგა. Უარყოფითი დინამიკა ესაა მიზეზი, რის გამოც ექიმებმა სააკაშვილის ტრანსპორტირებაზე უარითქეს. Მოსამართლემ სხდომა განუსაზღვრელი დროით გადადო. ვითარება იმდენად მძიმეა, რომ ხანგრძლივი მკურნალობის კურსის მიუხედავად ექიმებმა მიხეილ სააკაშვილის სასამართლომდე ტრანსპორტირებაც კი საფრთხედ მიიჩნიეს. Მესამე პრეზიდენტის ნახვის შემდეგ მკვეთრად გაუარესებულ მდგომარეობაზე ლაპარაკობს ომბუდსმენიც. Რა ცნობები გამოიტანეს დღის ბოლოს სააკაშვილის მნახველებმა ვივამედიდან? Ინფორმაცია ადვოკატებმა და მედიკოსებმა უკვე ცენტრ ემპათიაში გაცვალეს. Გვანცა გავაშელი ჩაკურთვება ახლა დეტალებით. Centrul empatiei bolos samușa o șefodra gaimarta romosat Mihail Saakashvili s-a advocat iestre boda Shalva Khachapuridze migo sabolo documenti romelis titkmis oras guardiani da mashi detalura da gazeres expertebma is davadebebi romlebits romelis mas Mihail Saakashvilis ekstuiani ekspertizis shedegad aghmouchines ekspertebi amboben rom qela sapuzveli arseobs imise rom mosamartlem sasherisgan gatavisuflebaze imschelos tumsa ra formulirebit sheva shuamdgomloba Tbilisi sakhalako sasamartlo ამაზე კონსულტაციები ხვალგაგრძელდება და ადვოკატები გადაწყვეტენ ისინი მოითხოვენ თუ არა საშელის გათავისუფლებას თუ დასჯერდებიან მხოლოდ საშელის გადავადების წინადადებას. Ადვოკატები ამბობენ რომ სავარაუდოდ შუამდგომლობა თბილისის საქალაქო სასამართლოში 4 შაბათს შევა. Ასკურის თავარი მიგნება გახლავთ ის რომ მიხეილ სააკაშვილი დაუყოვნებლივ უნდა იქნას გათავისუფლებული სასჯელისგან, ვინაიდან მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა არის უკიდურესად მძიმე და ხვდება გათავისუფლების სტანდარტებში, აუცილებლად მიგვაჩნია სწრაფად ჩატარდეს ტოქსიკოლოგიური კომპლექსური ექსპერტიზა, როგორც მძიმე მეტალებზე, ასევე სხვადასხვა შენაერთებზე, იქნება ეს ქიმიური შენაერთები თუ რადიაქტიური შენაერთები. Შეიძლება ითქვას, რომ ზეგო მოსალოდნელია, რომ მიმართოთ უკვე სასამართლოს შუამდგომლობით. Ეხლა წდება უკვე იურიდიული ჯგუფი შეაფასებს საჯელის გადავადებას მოვითხოვთ თუ გათავისუფლებას მოვითხოვთ. Იმიტომ რომ დასკვნაში აღნიშნულია ორივე საფუძველი, როგორც გადავადების დიაგნოზები, ისე გათავისუფლების დიაგნოზები. Სამართლის სამედიცინო ექსპერტიზაზე მუშაობა დასრულებულია, თუმცა ამდრომდე არ აქვს ადვოკატებს პასუხი ამერიკის შეერთებული შტატებიდან. Როგორც ვიცით, მიმდინარეობს ტოქსიკოლოგიური ექსპერტიზა, რომლის შედეგებსაც ელოდება დაცვის მხარე. Იქიდან გამომდინარე, რომ მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა ყოველდღიურად უარესდება, ადვოკატები აპირებენ სასამართლოს მიმართონ და ამის შემდეგ, როდესაც უკვე ჩამოვა ტოქსიკოლოგიური ექსპერტიზის შედეგები, იგი დაურთონ შუამდგომლობას. Თბილისის საქალაქო სასამართლოს მესამე დარბაზში მსჯავრდებული სააკაშვილისთვის გამოყოფილი სკამი ისევ თავისუფალი იყო. Მესამე პრეზიდენტ სასამართლოზე მისვლა და საზღვრის კვეთის ეპიზოდზე ჩვენების მიცემა სურდა. Თუმცა კლინიკა ვივამედმა სასამართლოს სამედიცინო ცნობა გაუგზავნა, სადაც მედიკოსები განმარტავენ, რომ სააკაშვილის ტრანსპორტირება მიზანშეწონილი არაა. ამ მიზეზით მოსამართლემ პროცესი განუსაზღვრელი ვადით გადადო. Პროცესზე ექიმი აღმოჩნდა მიზანშეწონილი სააკაშვილის ტრანსპორტირება. Კლინიკა ვივამედიდან საქალაქო სასამართლოში მისასვლელად მხოლოდ რამდენიმე წუთია საჭირო. Ამის მიუხედავად სააკაშვილი საკუთარ პროცესს არ დაასწრეს. წინა შემთხვევებისგან განსხვავებით ვივამედის ცნობა მკაფიო იყო. სასამართლოს პენიტენციური დაწესებულებიდან განმარტება არ მიუღია. უცნობია, როგორ ხსნის რატი ბრეგაძის დაქვემდებარებული უწყება პატიმრის ეტაპირებაზე უარს. ადვოკატების შეფასებით სასამართლომ სტრატეგია შეცვალა. წინა შემთხვევებისგან განსხვავებით, როდესაც საზღვრის კვეთის ეპიზოდზე პროცესები ყოველკვირეულად ინიშნებოდა, დღეს მოსამართლემ მომდევნო სხდომის თარიღი ვერ განსაზღვრა. Წინა შემთხვევებში, როცა ყოველკვირა ინიშნებოდა პროცესები, სასამართლოს თხოვდით, რომ ორი კვირით მაინც გადადებული იყო, მაგრამ ჯილტად ყოველ ორ შაბათს ტარდებოდა სასამართლოს სხდომები და ეხლა არ ვიცი რადგან ამ გადაწყვეტილების უკან, მაგრამ უცნაურია, ყოველ შემთხვევაში ამოვარდნილია კონტექსტიდან. მიხეილ სააკაშვილის ადვოკატების შეფასებით სახელმწიფო ბრალდებულის უფლებები კიდევ ერთხელ დაარღვია. პატიმრისთვის ეტაპირებაზე უარის თქმა მათი განცხადებით კანონდარღვევა. ვივამედის ცნობა კი მორიგი მტკიცებულებაა იმისა, რომ
Mesame prezidentis mdgomareoba kritikulia. Ჩვენ გვაქვს უკვე ხელმწიფეულება იმის რომ სააკაშვილი მძიმე ამოტოფი ერთ-ერთი მწიფეულება. Მეორე ხელისუფლების მხრიდან საჯელასრულებას გულისხმობ კანონი ხა და რგული, იმიტომ მათ არანაირი ცნობა არ ქონდა და მიუხედავად ამისა ვერ უზრუნველყოს პატრონის სასამართლო პროცესში მონაწილეობა და მესამე ხელისუფლებამ რა თქმა უნდა ამეთი თავში თავიდან აირი და ის რომ საზოგადოებას ვიზუალურად დაენახა სააკაშვილი რამძიმე მდგომარეობაში არის. Clinica Vivamet დღეს პირველად მოუწია აღიარება, რომ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა მძიმეა. Ტრანსპორტირებაზე უარის თქმა სამედიცინო დაწესებულების დირექტორმა ნევროლოგის მიერ გამოვლენილი ნეგატიური დინამიკით ახსნა. Პარასკევს ჩატარდა ნევროლოგის კონსულტაცია, რომელმაც აღნიშნა უარყოფითი დინამიკა, დაინიშნა შესაბამისი კვლევები, დღეს და ხვალ ამ კვლევებს კიდევ ჩავატარებ, განესაზღვრება შემდგომი მკურნალობის ტაქტიკა და გადაყვანაზე კითხარით, არც ერთ შემთხვევაში ჩვენ არც ეტაპზე მისია ყოფნისას სასამართლოში წაყვანის და ტრანსპორტირების ნებართვა არ გამოიცი. ჩვენ ექიმები თვით რომ ამ ეტაპზე ტრანსპორტირება არ იყო გამართლებული. Mihail Saakashvili-ს გადაწყვეტილების შესახებ დასწრებოდა საკუთარ პროცესს საზოგადოებამ დღეს დილით გაიგო. ვივამედში პროცესის დაწყებამდე გიული ალასანია იმყოფებოდა. Მოგვიანებით ალასანიამ განაცხადა, რომ სააკაშვილს გადასხმას უკეთებდნენ და პროცესისთვის ამზადებდნენ. რა შეიცვალა რამდენიმე საათში მისთვის უცნობია. Არ არის მდგომარეობაში, რომ ეხა იეროს წინდა უკან, არა ნამდვილად არ არის. Მე მაგალითად ძალიან ხელავდი, იმიტომ რომ არ იცოდი რა გამხდებოდა აქ, მაგრამ ну დამხდე ის რომ კიდევ ჩაკლებული ექსო და საერთოდ სულ ერთზე იგივე მდგომარეობაში წევს, აი დაჯდომაც კი აღარ შეული ადამიანს. მე რომ ვიტყვი ძალიან ცუდად ხარ, ძალიან ცუდად ხარ. ორი ლუკმა შეჯამა და ის ორი ლუკმაც ძუჩი დაეწყო გულისრევა და აბრანა რანაირი მდგომარეობა. ნევროლოგიური დასკვნაც ძალიან მძიმეა, ის რომ ხელის ტრემორი აქვს გაცილებით უფრო გაძლიერებული, ხა მე რაც ნახე, წონაშია დაკლებული, თვალის ტრემორი აქვს, არ ვიცი არ ქონდა და ეხლა აქვს. და ასევე ის რომ რეალურად მათ არ უნდათ დარწმუნებული ვარ ნახოს თელმა საერთაშორისო საზოგადოებამ, ჩვენმა საზოგადოებამ რა კონდიციაშია მიხეილ სააკაშვილი. ვერ იღებენ პასუხისგებლობას რა დაემართება მას ფიზიკურად საავადმყოფოდან სასამართლომდე გზაში, ეს მითხრა პენტესრულ სამსახურის წარმომადგენელმა და ეს მითხრა ასე ვთქვათ მისმა მკურნალმა ექიმმა. კლინიკა ვივამედში მიხეილ სააკაშვილი ნინო ლომჯარიამ დღეს პირველად ნახა. სახალხო დამცველი ამბობს, რომ პალატაში მძიმე სურათი დახვდა. ლომჯარია სააკაშვილთან მხოლოდ 10 წუთი იმყოფებოდა. მისი თქმით, ხანმოკლე აუდიენციის მიზეზი სააკაშვილის ზოგადი სისუსტე იყო. ომბუდსმენი პაციენტის მკურნალ ექიმებს ესაუბრა. მათი მოსაზრებით სააკაშვილის მდგომარეობა ოქტომბერში გაუარესდა. მაშინ გასვლითის ხდომის ჩატარების მიზნით მოსამართლე და პროკურორები პალატაში შევიდნენ და პროცესის ჩატარებას სცადეს. მე მახსოვს როგორი იყო ის შარშან მაგალითად იანვრის თვეში გორის ჰოსპიტალში და ვიზუალურად განსხვავება არის ძალიან თვალშისაცემი, აქვს ძალიან მკვეთრი ასე ვთქვათ დაკარგვა წონის და პრაქტიკულად სულ წევს, როგორც ექიმებმაც დამიდასტურეს, ფეხზე არ დგება, არ დადის, ასევე არ ჯდება, განსაკუთრებით როგორც ექიმი ამბობს, გართულ და ასე ვთქვათ დინამიკაში უკუსო არის მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის ოქტომბრის დასაწყისიდან, როგორც ექიმი ამბობს, ამას ის უკავშირებს იმ შემთხვევას, როდესაც პროკურორი და მოსამართლე შევიდა მის საკანში. ნინო ლომჯარია ფიქრობს, რომ ომბუდსმენის კონსილიუმის მიერ წარდგენილი რეკომენდაციების შესრულების შემთხვევაში მდგომარეობა ასე არ დამძიმდებოდა. სახალხო დამცველი არ გამორიცხავს, რომ სააკაშვილის საქმეზე სასამართლოს მეგობრის სტატუსით მიმართოს. ის ბოლოს კლინიკა ვივამედში დიმიტრი საზაგრიშვილი იმყოფებოდა. მიხეილ სააკაშვილის ადვოკატი ამბობს, რომ პაციენტს ერთადერთი სურვილი აქვს, რომ მისი თემა არ იყოს პოლიტიზებული და ყველა მხარემ შეიკავოს თავი, ვიდრე სასამართლო არ მიიღებს კონკრეტულ გადაწყვეტილებას. სავარაუდოდ ხვალ გახდება ცნობილი, თუ რა დაასკვნა ცენტრმა ემპათიამ 6-თვიანი მუშაობის შედეგად, რა დიაგნოზები დაუსვეს მიხეილ სააკაშვილს. ზედ კი ადვოკატები მიმართავენ თბილისის სახალხო სასამართლოს, ამის შემდეგ გამართება წილისყრა და იყვება, რომელ მოსამართლეს მოუწევს მიხეილ სააკაშვილის მორიგი საქმის განხილვა თბილისის საქალაქო სასამართლოში.